2024 წელს კლების შემდეგ IT სექტორი შემოსავლების მკვეთრ ზრდას აჩვენებს. საგადასახდელო ბალანსის მონაცემებით წელს პირველ კვარტალში საქართველოს IT სექტორის საგარეო შემოსავალმა 266 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წლიურად 70%-ით, ანუ 110 მილიონი დოლარით გაზრდილი მაჩვენებელია. ეს კი იმ ფონზე, როდესაც საერთაშორისო IT კომპანიის სტატუსის მქონე საწარმოებში დასაქმებულთა რაოდენობა შემცირებულია. ხოლო საქართველოში დროებით საცხოვრებლად ჩამოსულმა IT სპეციალისტების ნაწილმა ქვეყანა უკვე დატოვა. თავად IT სექტორის წარმომადგენლები ზრდის კონკრეტულ მიზეზებზე საუბრობენ, ეკონომისტების ნაწილი კი კომპიუტერული და საინფორმაციო მომსახურების სექტორის მკვეთრ ზრდას არაბუნებრივს უწოდებს. ნუცა შუბაშუმა მოისმინა შეფასებები და დეტალებით პირდაპირ ეთერში შემოგვერდდა ნუცას აღაუშიდობისა. ელელი მოგესალმები. დიახ, თუ კი 2024 წლის განმავლობაში კომპიუტერული და საინფორმაციო მომსახურების სექტორის შემოსავალი თითქმის 100 მილიონი დოლარით 688 მილიონამდე იყო შემცირებული, წელს პირველ კვარტალში სექტორში ზრდა დაბრუნდა, თანაც მნიშვნელოვანი, კერძოდ IT სექტორის საგარეო შემოსავლების 70%-ით 266 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. ეს კი იმ ფონზე, რომ თავად სექტორის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ სექტორში ეგრეთ წოდებული მიგრაციული ბუმი დასრულდა და საქართველოში საქართველოს IT სპეციალისტების ნაწილმა დატოვა. ამაზე მიუთითებს საერთაშორისო IT კომპანიის სტატუსის მქონე საწარმოებში დასაქმებულთა რაოდენობის კლებაც, კერძოდ მაგალითად 2024 წელს ერთ საერთაშორისო IT კომპანიაში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 27%-ით 64 ადამიანამდე იყო შემცირებული. ამ ფონზე რამ განაპირობა სექტორის შემოსავლების მნიშვნელოვანი 70%-იანი ზრდა. როგორც ჩვენთან საუბარში კომპანია ლინიატის ვიცე-პრეზიდენტი გიორგი ციკოლი აცხადებს, ამ მოცულობით პირველ კვარტალში სექტორის ზრდა მისთვისაც მოულოდნელი იყო, თუმცა ის იმ ფაქტორებზე ამახვილებს ყურადღებას, რის გამოც სექტორმა დასაქმებულთა რაოდენობის კლების პარალელურად შემოსავლები შეიძლება იზრდებოდეს. ამ მიმართულებით ის ორ ფაქტორს გამოყოფს, მათ შორის გლობალურად IT მომსახურების სერვისების გაძვირებას და ასევე პროცესებში ხელოვნური ინტელექტის აქტიურად დანერგვას, რის გამოც IT სპეციალისტების პროდუქტიულობა იზრდება. პირველი არის ის, რომ ჩვენი მომსახურების ასები შეერთებულ შტატებში ძირითადი ბაზარი არის ჩვენი შეერთებული შტატები და შემდგომ უკვე ევროკავშირის ქვეყნები. ჩვენმა ფასებმა განიცადა ზრდა, ანუ ის მომსახურება, რომელსაც ჩვენი სექტორი უწევს, ასევე ინფლაციის ზეწოლის ქვეშ იმყოფება წლების განმავლობაში და შესაბამისად ჩვენს ეს არის სახანი ფასების, რომელსაც ჩვენ მუშაობთ. და ამავდროულად ასევე მეორე ასპექტი არის, ეს არის პროდუქტიულობის ზრდა. შარშანი იყო ის წელი, რომელსაც ჩვენ დავიწყეთ ხელოვნური ინტელექტის დანერგვა შიდა პროცესებში. საბოლოოდ headcount-თან რაოდენობა იმ ხალხის, რომელიც ავიყვანეთ, შეიძლება იყოს ნაკლები, ვიდრე ვარაუდობდით, პროდუქტიულობა ერთ ადამიანზე კომპანიაში საგრძნობლად არის გაზრდილი და ამ კუთხითაც ასევე ვაპირებთ წინსვლას. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში მზარდ მაჩვენებლებზე საუბრობენ ვირტუალური ზონის პირთა ასოციაციაშიც, რომელიც ამ სტატუსის მქონე კომპიუტერული და საინფორმაციო მომსახურების კომპანიებს აერთიანებს. ასოციაციაში აცხადებენ, რომ საკანონმდებლო ბაზის და საგადასახადო პრაქტიკის დახვეწვა ამ სტატუსის მქონე IT კომპანიების საქმიანობაზე დადებითად აისახა. ჩვენ შემთხვევაში ეს განაპირობა პრაქტიკის საგადასახადო უწყების მხრიდან რეალურად პრაქტიკის მეტნაკლებად განჭვრეტადობამ, ჩამოყალიბებამ, რამაც განაპირობა კომპანიების მშვიდ და სტაბილურ გარემოში ოპერირება ვირტუალური ზონის სტატუსის მქონე კომპანიებთან დაკავშირებით, აი სტატისტიკურად პირველ კვარტალში ყველაზე დიდი საბიუჯეტო შენატანი გაკეთდა საშემოსავლო გადასახადის ნაწილში. და რატომ? იმიტომ რომ განემართა კომპანიებს, რომ არ არის აუცილებელი, რომ IT სპეციალისტი იყოს საქართველოში. მთავარია კომპანია იხდიდეს მის საშემოსავლო გადასახადს. აი ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენთან მიმართებაში, რაც აისახა კიდევაც ბიუჯეტის გადასახადებში. შემოსავლების ზრდის პარალელურად მზარდია ICT სექტორის წილი ქვეყნის ეკონომიკაშიც და მიმდინარე წლის პირველ კვარტლის მონაცემებით მთლიანში და პროდუქტში ამ დარგის წილი 9.9%-ამდეა გაზრდილი, რითიც სექტორების შორის მესამე ადგილზეა. IT სექტორის შემოსავლების მკვეთრ ზრდას ანომალიურს და ანაბუნებრივს უწოდებს ეკონომისტების ნაწილი. მაგალითად, ეკონომისტ გიორგი ხიშტოვანის განცხადებით, არაა გამორიცხული, რომ დასაქმებულთა რაოდენობის კლების პარალელურად სექტორში მსგავსი ტემპით ზრდა
არა რეალურად IT კომპანიების საქმიანობას, არამედ სხვა ტიპის ოპერაციებს უკავშირდებოდეს, რისთვისაც მათ შორის ამ სექტორისთვის დაწესებული საგადასახადო შეღავათები გამოიყენება. არ გამოვრიცხოთ, რომ აქ მხოლოდ საერთაშორისო ნამდვილი IT კომპანიებთან არ გქონდეს შეხება და რაღაცა სხვა ტიპის ოპერაციები იყოს. ეს იყოს შეიძლება ის გადაღებული თემა ამ კოლ-ცენტრებზე საქართველოში. საინტერესოა მართლაც ხომ არ არიან ისინი კონტრიბუტორები ამ სერვისის ექსპორტის და ამავდროულად არ გამოვრიცხოთ, რომ თუნდაც ლეგალურად ეს სერვისები რეალურად არც საქართველოსდან მიეწოდება სხვა ქვეყნებს, არც საქართველოში იქმნება, უბრალოდ საქართველოს არის ქაღალდზე ამ სერვისების, ასე ვთქვათ, გამტარი, ან ამ სერვისების შემსრულებელი და უბრალოდ ეს საერთაშორისო საწარმოები ამ საგადასახადო შეღავათებს იყენებენ იმისთვის, რომ არ გადაიხადონ გადასახადები და შესაბამისად ფაქტიურად გამოდის, რომ ამ ქვეყანაში არც სერვისი იქმნება, არც სერვისი იყიდება, უბრალოდ ქაღალდზე იწერება ეს და ერთი მხრივ ყველანი ვამაყობთ ამ სფეროს განვითარები და მეორე მხრივ ქართული ოცნება ამაყობს ამ რაღაცა გასაოცარი ეკონომიკური ზრდით, როცა სინამდვილეში შეიძლება ეს ყველაფერი იყოს ფიქტიური. რაც შეეხება სექტორის მოლოდინებს, IT დარგის წარმომადგენლებს უჭირს პროგნოზირება, შენარჩუნდება თუ არა მიმდინარე წელს დარგში ზრდის მაღალი ტემპი, თუმცა ერთ-ერთ ფაქტორად, რამაც ამ დარგის განვითარებას მომავალში ხელი უნდა შეუწყოს, IT სფეროში დასაქმებული უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის ბინადრობის ნებართვის შემოღება სახელდება, რომლის მთავარ მიზანსაც ქვეყანაში IT სპეციალისტების მოზიდვა წარმოადგენს. მადლობა ნუცა შუბაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.